აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე გიორგი ჯინჭარაძე სამეგრელო ზემო რეგიონში იმყოფებოდა, სადაც ჭუბერსა და ლატალში მცხოვრებ აფხაზეთიდან დევნილ მოსახლეობას შეხვდა. შეხვედრაზე მაღალმთიან რეგიონში მცხოვრები დევნილი მოსახლეობის საჭიროებებს გაეცნენ. აფხაზეთის მთავრობის პროგრამის შესახებ ინფორმაცია მიაწოდეს და ადგილობრივი ხელისუფლების ჩართულობით სხვადასხვა პროექტების განხორციელების შესაძლებლობა განიხილეს. შეხვედრებში სამეგრელო ზემო რეგიონის სახელმწიფო რწმუნებულის პირველი მოადგილე ნინო ბიბლიანი და აფხაზეთის იძულებით გადაადგილებულ პირთა მინისტრი დავით ფაცაცია მონაწილეობდნენ. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მჭიდრო კომუნიკაცია გქონდეს ჩვენს დევნილ მოსახლეობასთან, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მთიან რეგიონში მცხოვრები ჩვენი დევნილი მოსახლეობა. ჩვენ გქონდა ლატალში და ჭუბერში მათთან შეხვედრა, ვისაუბრეთ ყველა იმ გამოწვევაზე, რომელიც არსებობს დღეს მათ წინაშე და რა თქმა უნდა ჩვენი ვალდებულება, მოვალეობა და უმთავრესი პრიორიტეტი არის, რომ მათ საჭიროებებზე ვიზრუნოთ და შემდგომში ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ როგორც საცხოვრებელი პირობები, ასევე სხვა მათი საჭიროებები დავაკმაყოფილოთ. ჩვენ შევხვდით ნესტიაში ჩვენ დევნილ მოსახლეობას, გავაცანეთ ჩვენი პროგრამები, სხვადასხვა შეჭირებული ოჯახებისთვის დახმარების საკითხები განვიხილეთ და გვიხარია, რომ ჩვენ დევნილ მოსახლეობა მეტნაკლებად ძალიან აქტიურად ცდილობს, რომ ჩართული იყოს სხვადასხვა საკითხებში და ჩვენთან ერთად ერთობლივად მუშაობთ იმაზე, რაც შეიძლება მეტი სიკეთე და რაც შეიძლება მეტი დახმარება გაეწიოს შეჭირებულ ოჯახებს. მოვიდა ჩვენთან აფხაზეთის მთავრობა, დიდი მადლობა მათ. მოგვიტანეს პროგრამები, გაგვაცნეს, კმაყოფილები დავრჩით. გვპირდებიან ბევრ რაღაცას, ვაწოდებთ ინფორმაციას, გვაქვს დისკუსია, ძალიან კარგია.